მოგესალმებით, მეგობრებო, მე დღეს მსურს გესაუბროთ ევროპის კონცეფციის თაობაზე. ევროპის კონცეფცია, რომელიც ძალიან ესე ვთქვათ, სადებატო და აქტუალურია განსხვავებული ხანების საქართველოში, ახლა ის მუდმივად აქტუალური იყო ჩვენი წარსულ ისტორიაში, მithumetes თანამედროვე ეპოქაში, მაგრამ ბოლო წლებმა ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახადა ქართული საზოგადოებისათვის და უფრო მეტად ახლო გახდა, ასე ვთქვათ, ევროპის კონცეფცია ჩვენთვის და ნაცნობი, ვიდრე შეიძლება ის მანამდელ საუკუნეებში. დიდი ხნის განმავლობაში ყოველ შემთხვევაში ყოფილიყო ჩვენი წარსული ისტორიისგან გამომდინარე. ძალიან ბევრი შეხედულება არსებობს იმის თაობაზე, როგორ შეიძლება ჩვენ გავიგოთ ევროპის კონცეფცია, რა არის ევროპა, რა სახის, ასე ვთქვათ, ვითარებასთან გვაქვს საქმე. რას ვესწრაფვით ის რაც მაგალითად დამტკიცებულია საქართველოს კონსტიტუციით და ძალიან ბევრი გამოკითხვით რეფერენდუმის შედეგით, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ფიქრობს, რომ მისი ადგილი ევროპულ ცივილიზაციაშია და ამ ევროპულ ცივილიზაციის ადგილზე მას წარმოუდგენია ევროკავშირი, როგორც ასეთი, როგორც ინსტიტუციონალური მოწყობა ევროპული თანამედროვე ევროპული ცივილიზაციისა. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულ შემთხვევაში ევროპული იდეა უფრო ფართოა, ვიდრე კონკრეტულად ევროკავშირი, მაგრამ ეს ორი კონცეფცია აუცილებლად არის ერთმანეთთან დაკავშირებული. ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე სახით დავინახოთ ევროპის კონცეფცია, დავინახოთ ასე ვთქვათ პოლიტიკურ ჭრილში, დავინახოთ გეოგრაფიულ ჭრილში და დავინახოთ სოციოკულტურულ ჭრილში, რა. ახლა პირველი ძალიან ესეთი ყველაზე გავრცელებული კონცეფცია ევროპის, რასაც თავში ესე ვთქვათ ჩვენს წარმოსახვაში არსებობს, ეს არის ევროპის გეოგრაფიული კონცეფცია და რომ ევროპა როგორც ასეთი არის თუ არა რაღაცა კონკრეტულ გეოგრაფიულ ჩარჩოებში მოქცეული, თუ მას გარკვეული გეოგრაფიული ჩარჩოები არ გააჩნია, რომ ის რაღაცა ასე ვთქვათ პლანეტარული მასშტაბის მოვლენა იმ თვალსაზრისით, რომ მისი გაფართოების პროცესი თუ ევროპას ქცევის პროცესი შეიძლება არ იყოს გეოგრაფიული საზღვრებით შეზღუდული. ნუ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ჩვენ რაც გვაქვს ისტორიის მანძილზე, ის მაინც გარკვეულ გეოგრაფიული საზღვრების ასე ვთქვათ შეზღუდულობას ემყარება, მაგრამ ეს გეოგრაფიული საზღვრებიც ასე ვთქვათ, ნელ-ნელა იცვლებოდა და ის არ არის ერთხელ და სამუდამოდ მოცემული სტატიკური მოცემულობა, რაც ჩვენ დღეს გვაქვს, რა. ეს როგორ არის, რომ ერთი მხრივ ჩვენ ვიცით, რომ ევროპის გეოგრაფიული საზღვრები დასავლეთით ეს არის ატლანტის ოკეანე, ვთქვათ, და პირენეის ვთქვათ, ნახევარკუნძული თავდება, ვთქვათ, უკიდურეს აღმოსავლეთის საზღვრები შეიძლება ეს იყოს ურალის მთები, რა, რომელიც ვიწრო ზოლად შემდგომში ჩამოუყვება ურალის მთებიდან გარკვეული ასე ვთქვათ, ეს გეოგრაფიული ხაზი, რომელიც საბოლოო ჯამში გაივლის კავკასიონზე და შემდგომში შავი ზღვისა და შავი ზღვის მეშვეობით დასავლეთით გადადის. არა, სადღაც აი ამ საზღვრებში არის მოქცეული ევროპა, ჩრდილოეთით ეს უკიდურესით ასე ვთქვათ, გრენლანდია და იქ ასე ვთქვათ, ჩრდილოეთის ქვეყნები და სამხრეთით ეს არის მედიტერანული ზღვა, რომელიც არის ხმელთაშუა ზღვის ზღვა, რომელიც ყოფს უკვე აფრიკის კონტინენტისგან დანარჩენ ევროპულ სამყაროს. აი ამ გეოგრაფიულ საზღვრებში არსებობს ფიზიკური გეოგრაფიის მიხედვით ევროპის კონცეფცია, თუმცა ეს ყოველთვის ასე არ ყოფილა, ის იცვლებოდა საუკუნეთა განმავლობაში, რადგანაც ევროპის კონცეფციის წარმოშობის ადგილი ეს გახლავთ ბალკანეთის ნახევარკუნძული, ხმელთაშუა ზღვისპირეთი და კონკრეტულად ძველი საბერძნეთი. ამ შემთხვევაში ახლა ბერძნებამდე იქ რა თქმა უნდა ბალკანეთზე სხვა ხალხები, ვთქვათ, პელაზგები მოსახლეობდნენ, მაგრამ აი ეს ვთქვათ ის გარკვეულ კონცეფცია პირველად რაღაც გამორჩეულ სახით შეიძლება ითქვას, მაინც უკავშირდება ძველ ბერძნულენოვან სამყაროს, რა, რომელმაც შექმნა გარკვეული მოდელი იმისა თუ რა შეიძლება იყოს ასე ვთქვათ ევროპული კულტურა და ცივილიზაცია, რომელზეც ოდნავ მოგვიანებით გესაუბრებთ. აი ამის შემდეგ უკვე ეს იწყებს გეოგრაფიულად გაფართოებას და საბოლოო ჯამში დასავლეთით იგი აღწევს უკიდურესად დასავლეთით ასე ვთქვათ ხმელთაშუა ზღვისპირეთს, უკაცრავად ატლანტის ოკეანეს რომის იმპერიის მეშვეობით და უკიდურეს აღმოსავლეთ შემდგომში რომის რესპუბლიკისა და მერე იმპერიის მეშვეობით და უკიდურეს აღმოსავლეთით იგი დაახლოებით დიდი ხნის განმავლობაში მისი საზღვარი ეს იყო ასე ვთქვათ თანამედროვე უკრაინის ტერიტორია დნეპრისა თუ მდინარე ბუგის აუზზე, სადღაც აი აქ ლოკალიზდებოდა აღმოსავლეთით ევროპის საზღვრები. შავი ზღვის რეგიონში ჩვენ თუ ავიღებთ ახლა ძველ ბერძნულ რუკებს, იქ შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ ხანდახან ფაზისი არის აღებული ევროპისა და აზიის საზღვრად, რა, ფაზისი, ესე ვთქვათ, აქ ჩვენ გვესმის ორგვარად არის ერთი ქალაქი ფოთი და მეორე მდინარე რიონია, რა. ამ შემთხვევაში, სადღაც ესე იგი დასავლეთ საქართველოს ის
რიონის აუზი როგორც ჩანს იყო მეტნაკლებად ბერძნებისათვის იმ წარმოსახვაში, რომელიც უფრო ახლოს იყო ევროპულ ანუ ბერძნულ ცივილიზაციასთან და სადღაც აი გადიოდა პირობითად გეოგრაფიული საზღვარი. თუმცა ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ძველ საუკუნეებში გეოგრაფიული საზღვრები თანამედროვე სიზუსტის არ აღიწერებოდა და ეს მაინც პირობითი საზღვრები იყო, ვიდრე შეიძლება ეს დღეს იყოს თანამედროვე გეოგრაფიისა თუ კარტოგრაფიისა თუ მეცნიერების განვითარების შედეგად. ის რომ ევროპის უკიდურესი აღმოსავლეთის საზღვარი ეს გახლავთ ურალის მთები, ეს კონცეფცია ჩამოყალიბდა ეკატერინე მეორის მმართველობის დროს რუსეთში, მოგეხსენებათ ეკატერინე გერმანელი გახდა წარმომავლობით, შემდგომში გახდა რუსეთის იმპერატორი, როგორც ესე ვთქვათ, და აგრეთვე ტრანსფორმიდა რუსეთის სოციოკულტურული სივრცის ნაწილადაც, მაგრამ ნუ რასაკვირველია მას არ დაუკარგავს საკუთარი კავშირები, ვთქვათ, მის გერმანულ ფესვებთან და იგი ცდილობდა, რომ რუსეთი გარდაექმნა ევროპული ტიპის სახელმწიფოდ, მაგრამ ეს რომ მოხდარიყო, რუსეთი პირველ რიგში გეოგრაფიულად უნდა ყოფილიყო აღერებული ევროპულ ქვეყნად, ამიტომაც მან მოიწვია შვედი გეოგრაფები და ახალი რუკის შედგენის შედეგად მას დაასაბუთეს, რომ უკიდურესი აღმოსავლეთის საზღვარი ეს შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, ურალის მთები და ამის შედეგად უკვე, ასე ვთქვათ, რუსეთიც იქცა ევროპული სამყაროს ნაწილად. და შემდგომში ეს უკვე ნელ-ნელა ეს კავკასიის ქედი იქნა რაღაცნაირად აღებული გზასაყარად ევროპისა და აზიის საზღვარს შორის. ხანდახან ჩვენ ნახავთ ვითარებას, როცა ოდნავ სამხრეთით იწევს ეს გეოგრაფიული საზღვარი, ხანდახან შეიძლება ოდნავ ჩრდილოეთით იყოს. ანუ აქაც არ არსებობს ბოლომდე კარტოგრაფებს შორის შეთანხმება, სად შეიძლება ზუსტად ეს გავიყუროთ. მაგრამ ჩვენ თუ ავიღებთ იმ საკითხს, რომ მას შემდეგ რაც საქართველო გახდა ევროსაბჭოს წევრი და მათ შორის ორი დანარჩენი თქვა კავკასიის კავკასიური ქვეყანა სომხეთი და აზერბაიჯანი უკვე ევროპის ნომენკლატურულ უკაში უკვე საქართველოს იქცა უკვე ამ შემთხვევაში სამხრეთი კავკასიაც ევროპულ ნაწილად. მით უმეტეს ასე ავიღებთ ის რომ საქართველო ოფიციალურად გახლავთ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა. ანუ აქაც ჩვენ შეიძლება უკვე ვთქვათ რომ ეს პირობითი გეოგრაფიული საზღვარმა შეიძლება სამხრეთით უკვე გადმოინაცვლოს და ამის სრული შესაძლებლობა არსებობს თუ ჩვენ ავიღებთ გავითვალისწინებთ სწორედ აი ურალის ფთებით საზღვრად დადგენის ასე ვთქვათ წარსულს. მეორე ხა მთავარი ეს გახლავთ ვთქვათ ევროპის პოლიტიკური კონცეფცია, ევროპა როგორც პოლიტიკური კონცეფცია, რომელიც საუკუნეთა განმავლობაში იგი ყალიბდებოდა, მაგრამ განსაკუთრებულად იგი მაინც წარმოიშვა მეორე მსოფლიო ომის შედეგად. ახლა მე დანარჩენ ისტორიას ამ შემთხვევაში არ შევეხები, ეს საკმაოდ ძველადიანი ისტორია. მეორე მსოფლიო ომის შედეგად გაჩნდა შეხედულება უფრო ესე ვთქვათ ძლავრად დასავლეთში ევროპულ ქვეყნებში, რომ ხელახლა გაიაზრებინათ მათ ევროპული კონცეფცია, ევროპის კონცეფცია და შეექმნათ ერთხელ და სამუდამოდ იმგვარი ერთობა ევროპული ცივილიზაციისა, რომელიც საბოლოო ჯამში ევროპას დაიცავდა მსოფლიო ომების წარმოქმნისაგან. ხა მოგეხსენებათ პირველი და მეორე მსოფლიო ომი ეს ევროპის კონტინენტზე გაჩნდა რა და ამის შედეგად უნდა ყოფილიყო რაღაც ისეთი ერთობა, რომელიც წინააღმდეგებოდა ასე ვთქვათ, ახალი მსოფლიო ომების გაჩენის ასე ვთქვათ კერებს, მაგრამ მეორე თვალსაზრისით მას ექნებოდა წარსული ევროპული კულტურის დაცვის გარკვეული გარანტიაც. ანუ ესე იგი ეს ერთდროულად იყო ესეთი რაღაცა ლიბერალური, ძალიან ესეთი თავისუფალი თანამშრომლობითი პროექტიც, მაგრამ ამავე დროს ეს იყო საკმაოდ მკვეთრად კონსერვატული პროექტიც იმ თვალსაზრისით, რომ იგი ითვალისწინებდა არა უბრალოდ ესე ვთქვათ ახალი კონცეფციის შექმნას, არამედ ძველი წარსული ცივილიზაციური იდენტობის დაცვასაც, ესე იგი. ამიტომ ეს იყო რაღაცა ნაზავი კონცეფცია. აქ ახლა რა იგულისხმება, რომ პირველ რიგში ვინ შეიძლება გახდეს თანამედროვე ევროპული კონცეფციის ნაწილი? ყველა ეს ქვეყანა, რომელიც პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რომელიც არის გეოგრაფიული თვალსაზრისითაც იგი ევროპული ქვეყანა, მაგრამ იგი აუცილებლად უნდა აკმაყოფილებდეს გარკვეულ პოლიტიკურ კრიტერიუმებს. და ეს კრიტერიუმი არის პირველ რიგში დემოკრატიული სახელმწიფოებრიობა. ესე იგი, ქვეყნები, რომელთაც არ გააჩნიათ დემოკრატიული სახელმწიფოებრიობა, შესაძლებელია ისინი გეოგრაფიულად იყვნენ ევროპის კონტინენტის ნაწილი, მაგრამ პოლიტიკური თვალსაზრისით ეს ქვეყნები არ აღიქმებიან ევროპულ ქვეყნებად. ამის შედეგად ესე ვთქვათ, ამ კონცეფციამ ნელ-ნელა დაიწყო როგორც ეკონომიკური ურთიერთობის მოდელი და გაფართოება და საბოლოო ჯამში 90-იან წლების დასაწყისში გასული საუკუნის იგი ტრანსფორმირდა უკვე ევროკავშირად. მაგრამ ეს იყო გრძელვადიანი პროცესი და ყველა ეს ქვეყანა, რომელიც დღეს ევროკავშირის წევრი, ესე იგი იმთავითვე არ ყოფილა ევროკავშირის წევრი. მაგალითად, ისეთი ქვეყნები განსაკუთრებით როგორც არის ესპანეთი, საბერძნეთი, პორტუგალია, ტრადიციული ევროპული ქვეყნები, პრაქტიკულად ევროპული ცივილიზაციის სამშობლოები არიან, მაგრამ იმის გამო ამ ქვეყნებში დიდი ხნის განმავლობაში ავტორიტარული რეჟიმი და არადემოკრატიული სისტემა, თქვათ, ის ქვეყნები, რომლებიც ქმნიდნენ ევროკავშირის წინაპირობებს, ისინი, ასე ვთქვათ, უარს ამბობდნენ მათ გაწევრიანებაზე, აი ამ დიდ თანამეგობრობაში. ესე იგი, აი აქ ჩანს, რომ ერთი მხრივ ჩვენ კი ბატონო შეიძლება გეოგრაფიულ თვალსაზრისით ვიყოთ ევროპული ქვეყანა, მაგრამ თუ პოლიტიკური თვალსაზრისით ის ქვეყანა არ არის ევროკავშირის, თქვათ, რაღაცნაირად მის პოლიტიკურ პროცესთან დაკავშირებული, ევროკავშირის ევროპული პოლიტიკის გარეთ მყოფ ქვეყნად აღიქმება. მაგალითად,
ბელორუსი, მაგალითად რუსეთი, ყველაზე კარგი მაგალითები, რომელიც გეოგრაფიულ თვალსაზრისით ჩვენ შეიძლება ჩავთვალოთ ესენი არიან წმინდა წყლის ევროპული ქვეყნები, განსაკუთრებით ბელორუსი, მაგრამ თუ ჩვენ ავიღებთ მოცემულობას, რომ ერთის და მეორეთ ეს არის კონსოლიდირებული ავტორიტარული რეჟიმები, ისინი არ აღიქმებენ ევროპული პოლიტიკური, ესე ვთქვათ, ლანდშაფტის ნაწილად, მის ორგანულ ნაწილად, იმის პლუს თუ დავამატებთ, რომ რუსეთი პლუს თვითონ მიელთვის რაღაც ახალი დამოუკიდებელი ევრაზიული თანამეგობრობის შექმნას, რომელიც არის ევროპულ და არაევროპულ, ესე ვთქვათ, ქვეყანათა გარკვეული ცოტა არ იყოს ესეთი გაუგებარი ნაზავი თუ რა და როგორ უნდა იყოს. ამიტომ ეს ქვეყნები ამ შემთხვევაში ჯერჯერობით არ გადიან ევროპულ ქვეყანათა კატეგორიაში. თუმცა შეიძლება ყველა ქვეყანა არ იყოს ევროპული ქვეყანა